გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან. სულ რაღაც რამოდენიმე წუთით შემოვირბინე სახლში და გამახსენდა ესეთი საუბარი, რომელიც ჰქონდა ერთ-ერთ ჩემ ამერიკელ ნაცნობთან სპორტკლუბში. დილაობით სპორტკლუბში დავდივარ ხოლმე. და ნუ იქ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები მოდიან, ადვოკატები, ექიმები, უძრავი ქონების აგენტები და ასე შემდეგ და ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი არის ადვოკატი, ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ საადვოკატო კანტორაში მუშაობს, ასე ვთქვათ და აი ესეთი მაგალითი მომიყვანა, რომ შემეკითხა, გიცოდეთ, ხეს რაღაც ძალიან ადრე მოხვედიო, ნუ მე 4 წელი წარმეთქი, ეხლა სკოლა არ არის, ბავშვები ისვენებენ, ამიტომ მე მეძლევა შესაძლებლობა, რომ ადრე მოვიდე, მაგრამ როდესაც სკოლის პერიოდია, როგორც წესი, ჯერ შვილი მიმყავს მეთქი სკოლაში და მე მოვდივარ მეთქი სავარჯიშოდ და გაიხსენა თავისი დროც და იცი, მესმისო შენი გიზო, იმიტომ რომ როდესაც ჩემი შვილები პატარები იყვნენო, მეცო არ ვენდობოდიო საქალაქო, ანუ ქალაქის ავტობუსებს, სასკოლო ავტობუსებს და მე თვითონ მიმყავდაო შვილიო. პირველ რიგშიო იმის გამო, რომ აი ეს დრო, რომელიც მე შვილთან შემეძლო გამეტარებინაო მანქანაშიო, სანამ სახლიდან სკოლამდე მივიყვანდი, მეხმარებოდაო იმის გაგებაში, თუ რა ხდება საერთოდ ჩემი შვილების ცხოვრებაშიო და მერეო, როდესაც უკვე სკოლაში მივიყვანდიო უშუალოდ ჩემ შვილსო, რომ გადმოვიდოდაო ჩემი ბიჭიო მანქანიდანო, მაკოცებდა ხოლმეო რა. მერე გაიზარდა ჩემი შვილიო და უკვე რაღაც ერთი 15 წლის ასაკიდან გაუტყდა, უტყდებოდა ხოლმეო, ესე იგი ჩემი კოცნაო და გამახსენდაო ასევე ჩემი ბავშვობაო, მე ძალიან პატარა ვიყავიო და ძალიან მინდოდა, რომ мама ჩემი უბრალოდ ჩემთვის ეკოცნა, რაღაც გარკვეული გრძნობები გამოეჩინა ჩემს მიმართო, როგორც შვილისადმიო. მაგრამ мама ჩემი ძალიან კაცრი კაცი იყო და არასდროს არ გამოუმჟღავნებიაო. ისე გავიზარდეო, რომ არასდროს აი ეს გრძნობა სიყვარულის მამისგან არ მიგრძნიაო და ამიტომ შევეცადეო, რომ ჩემ შვილებს გადამეცა ჩემი შვილებისთვის ის, რომ მე უფრო სხვანაირად ფიქრობ და უფრო მეტი სიყვარულის გამომჟღავნება შემეცლო შვილებისადმიო. სამწუხაროდ, როდესაც აქ ბავშვები იზრდებიან, მე ძალიან ეთაკილებად ის ფაქტი, რომ აი შობელი უბრალოდ თავის შვილს კოცნის, არ ეამბურება, გოგოებიც ასე არიან, ბიჭებიც, საერთოდ ამ ქვეყანაში, ამერიკაში, საკმაოდ ესეთი რაღაცა არ არის მიღებული, რომ აჩვენო შენი გრძნობები, თუმცა თვითონ კულტურა ძალიან თავაზიანი კულტურაა, ხო გესმით არა, ესე იგი. გამახსენდა უბრალოდ აი ამის ფონზე, აი ამ მოთხრობის ფონზე, რომელიც ჩემმა ნაცნობა გამიზიარა, გამახსენდა ჩემი ბავშვობა, სიყვარული, რომელიც ჩემმა მშობლებმა გადმოგვცეს მე და ჩემს დაიკოს და ის ფონი, ის გრძნობები, ის სიყვარული, რომელშიც ჩვენ გავიზარდეთ. უცბად გამახსენდა, რომ მეც ისეთივე სიტუაციაში ვარ. პირველ რიგში მიყვარს ის დრო, როდესაც ჩემი შვილი სალომე სკოლაში მიმყავს ყოველ დღე, მე ვერავის ვერ დავუთმობ აი ამ ჩემ დროს ჩემ შვილთან და როდესაც მანქანიდან გადმოდის ხოლმე კი მეუბნება ინგლისურად ხოლმე, რომ I love you. ხანდახან ქართულადაც შეეცადა სხვათა შორის ეთქვა, რომ ძალიან მიყვარხარო. დილის წინ მეუბნება ხშირად, რომ მიყვარხარ мама ძალიან და იმედია, რომ ჩემი შვილი არ გაიზრდება ისეთი, რომ 15 წლის ასაკში ეთაკილოს ის ფაქტი, რომ შობელს აკოცოს, ამ შობელმა აკოცოს. აი აქ უცბად აი ამ შედარებებში დავინახე ის სხვაობა, რომელიც ჩვენს კულტურასა და დასავლეთურ კულტურას შორის არსებობს. ჩვენ უფრო მეტ დროს ვატარებთ ჩვენ მშობლებთან, ვიდრე საერთოდ ამერიკაში ხდება. ამერიკაში 16 წლის ასაკში უკვე ბავშვები ოჯახიდან მიდიან. მშობლები ამას იმით ამართლებენ, რომ კარგია, შეძლონ დამოუკიდებლად ცხოვრება, ეს აუცილებელია, რომ ისწავლონ ცხოვრება, ფრთები გაშალონ, წარმატებას მიაღწიონ. ჩვენთან, ჩვენს ქართულ კულტურაში ცოტა სხვანაირადაა ყველაფერი. ჩვენ ვზრუნავთ ჩვენ შვილებზე, მიუხედავად იმისა, თუ რა ასაკის არიან ჩვენი შვილები, მშობლების ვალია, რომ შვილებზე იზრუნონ. ჩემმა მშობლებმა ყველაფერი გაატარეს, გააკეთეს იმისათვის, რომ მე და ჩემ დას უკეთესი მომავალი ქონოდა და მეც ასევე ვცდილობ ყველაფერი გავაკეთო იმისათვის, რომ ჩემ შვილს ქონდეს უკეთესი მომავალი და ალბათ მაინც ეს ქართული
ქართული წესი ვერასდროს ვერ დამეკარგება, ვერასდროს ვერ დავივიწყებ, მე იმასაც კი ვამბობ, როდესაც ჩემი სალომე გაიზრდება და რასაც გადაწყვიტავს და რომელ უნივერსიტეტშიც გადაწყვიტავს სწავლას, თუ გადაწყვიტა სწავლა, იმედია, სწავალ და ვიცხოვრები იმ ქალაქში და ვიქნები მის სიახლოვეს, იმიტომ რომ ჩვენთვის, ქართველებისთვის, ჩვენი შვილები არის ცხოვრების აზრი და ყველაფერია ჩვენთვის, ხო? ესე გვასწავლეს ჩვენმა წინაპრებმა, ჩვენმა მშობლებმა, ჩვენ მშობლებს იმათმა მშობლებმა ასწავლეს და ესეთი გარემოა და ესეც სიყვარულში ვიზრდებით. მე არ ვამბობ ამერიკელებს ნაკლები სიყვარული აქვთ, მაგრამ საკმაოდ დიდი განსხვავება არის იმაში, მიდგომაშიც დიდი განსხვავება. იცით, აქ ხშირად მშობლები აქირავებენ სახლს შვილებზე და შვილები ფულს უხდიან მშობლებს იმაში, რომ მშობლების მიერ ნაყიდ სახლში ცხოვრობენ, ან იგივენაირი სიტუაცია ხდება, რაც შეეხება მანქანაში. შეიძლება მშობლებმა მანქანა აჩუქონ შვილებს და შვილებმა მერე ეს ფული დაუბრუნონ ყოველთვიურად იმ ვალის, ასე ვთქვათ, გასასტუმრებლად. და მშობლები ხშირად, ამერიკელები ამას იმით ამართლებენ, რომ ეს კარგია, რომ ბავშვებმა ისწავლონ დამოუკიდებლობა, ისწავლონ ფულის ყადრი, ისწავლონ ის, რომ როგორ მოექცენ ფულს და როგორ გამართონ საკუთარი პირადი, ასე ვთქვათ, ეკონომიკა, ხო? არ ვიცი რა ჯობია, ჩემო კარგებო, არ ვიცი რომელი უფრო დამოუკიდებლად ხვდის და რომელი უფრო კარგად, რომელი მიდგომა უფრო კარგად გვამზადებს ცხოვრებისათვის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მე ესეთი ვერასდროს ვერ ვიქნები, მიუხედავად იმისა, რომ უკვე თითქმის 30 წელია უცხოეთში ვცხოვრობ გამუდმებით. არასდროს არ დამიკარგია ჩემს ქვეყანასთან კავშირი, არც არასდროს დავკარგავ, მაგრამ რაც არ უნდა დრო გავიდეს და იმედია, დიდი დრო აღარ დარჩა იქამდე, რომ ჩამოვალ საქართველოში და მეტი წილი საქართველოში ვიცხოვრებ. აი, რაც არ უნდა დრო გავიდეს, მე მაინც მინდა, რომ ჩემი სალომე ქართველი გოგო იყოს გულით და ქართული მიდგომა ქონდეს თავის მშობლებთან. იმიტომ რომ თუ ამერიკულად გაიზარდა ეს ჩემი პატარა გოგო, ამერიკელები, იცით, მშობლები რო უბერდებათ, მე ამ შობლებს ასევე ლამაზად აბარებენ მოხუცებულთა სახლებში და იმ გამართლებით, რომ ეს უკეთესია თურმე იგივე ამ შობლებისათვის, რამე თუ ამ შობლებს უკვე აღარ ძალუცთ, საკუთარ თავს მიხედონ და შვილებს უბრალოდ დრო არ აქვთ იმისათვის, რომ შობლებზე იზრუნონ. ჩემთვის ეს დიდი ტრაგედია იქნება ყოველთვის, რომ თუ ღმერთმა დამიფაროს ისეთ სიტუაციაში ვიყო და ისეთი ჯანმრთელობის მდგომარეობა მქონდეს, რომ ჩემით აღარ შემეცლოს ჩემს თავზე ზრუნვა, მაგრამ ძალიან დამწყდებოდა გული თუ როდისმე ღმერთმის წყალობით არ ვიქნები ესეთ სიტუაციაში, მაგრამ თუ ესეთი რამე მოხდა, არავინ დასღული არ არის, ძალიან მეწყინებოდა სალომე თუ აი ესე ჩვენ მოხუცებულთა სახლში მიგვაბარებ და როგორც ამერიკელები იქცევიან და ხუმრობაში ხშირად ვეუბნები ხოლმე, აი სალომე, ოღონდ ისე დამაბერე, რომ როდესაც დაუბერდები და აღარ შემეძლება, არ ჩაგვაბარო მოხუცებულთა სახლში. და სალომე ვეუბნება ხოლმე, don't worry about it, I will not put you in a nursing home. ანუ ნუ ნერვიულობ იმაზე, არასდროს არ ჩაგაბარებთ მოხუცებულთა სახლში. აი ესეთი პარალელი გავავლეთ დღეს აი ამ საუბრიდან, რომელიც ჩემს ნაცნობთან მქონდა სპორტ კლუბში და მე ესეთი შეგნებული ეჭვიცა მაქვს, რომ აქ საზოგადოებრივი წნეხი იმდენად ძლიერია, რომ გარკვეულ ნორმებს კარნახობს ადამიანს. აი ეს საზოგადოებრივი ნორმა, გინდათ მორალი შეარქვით, გინდათ ცხოვრების წესი, ეს გარკვეულ ნორმებს კარნახობს ადამიანს, თუ როგორ უნდა იცხოვროთ. იმიტომ რომ კაპიტალისტური სისტემა, მე არ ვამბობ რომ ეს ცუდია, ეს მშვენიერი სისტემაა, სადაც ადამიანი ჯილდოვდება საკუთარი შრომის მიხედვით და საკუთარი მონდომების მიხედვით, მაგრამ ერთი მხრივ ფიქრობ რომ კაპიტალისტურ სისტემას, რომელიც დამკვიდრდა დასავლეთ ევროპაში და განსაკუთრებით ამერიკაში, აქვს მიზნად ის, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი იცხოვრებს ინდივიდუალურად, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება თავისით დამოუკიდებლად, უფრო კარგია ეს ეკონომიკისათვის და განვითარებისათვის. რა ვიცი, ესეთი
გრძნობა მაქვს, მე შეიძლება მე ვცდებოდი რაღაცაში, მაგრამ რაც უფრო ასაკში შევდივარ, აი ესეთი შეგნებული ეჭვი უფრო მიძლიერდება. აი ეს იყო და ეს დღესდღეობით, ამის გაზიარება მინდოდა თქვენთვის და ბედნიერ დღეს გისურვებთ. იმედია, ჩვენ არასდროს არ ჩაგვაბარებენ ჩვენი შვილები მოხუცებულთა სახლში, იმედია არასდროს ასე არ გაგვიჭირდება და იმედია ჩვენ შვილებს არასდროს არ ექნებათ ასეთი გრძნობა, რომ ის რომ ჩვენ მათ ვეამბორებით და ვესიყვარულებით და ვკოცნით, სათაკილოდ მიაჩნდეთ. დროებით.